ეს მოძრაობს, ზევითქობით ადის და ფაქტობრივად ცარიელი არის ტივტივისთვის. ეს საბურავები არის გაბერილი რეზინები და ეს არის ის ტივტივა, რომელთაც ხდება ზღვაში შეყვანა. როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების, ისე შეიძლება მოხუცებისთვისაც იქნეს გამოყენებული. არიან ადამიანები, რომლებიც ზედვერჩებიან და ამითვე, ესე ვთქვათ, ბანაობენ და არიან ადამიანები, რომლებიც ამით ჩადიან ზღვამდე და მერე ზღვაში გადადიან და ჩვეულებრივ ამოუკიდებლად აგრძელებენ ცურვას. ამ ტივტივის ჩაყვანა ხდება ორი ადამიანის დახმარებით, აი წინ სახელური რაც აქვს. ერთი ადამიანს წინიდან უჭირავს და მეორე ადამიანი უკნიდან მიყვება უსაფრთხოებისთვის. ადამიანები არიან როგორც ბულვარის ადმინისტრაცია გვეუბნება სპეციალურად გადამზადებული კადრები, რომლებმაც იციან როგორ უნდა გაუწიონ ასისტირება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს და არა მარტო მათ და იციან როგორ უნდა გამოიყენონ ეს ტივტივა სწორად და უსაფრთხოდ. იმისთვის რომ პლიაჟი იყოს ადაპტირებული, მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს ეს ბილიკები, რომლითაც ხდება ზღვამდე მაქსიმალურად ახლოს მისვლა და არსებობდეს საშუალება, რომლითაც მერე უკვე ბილიკიდან მოხდება ზღვაში ჩასვლა. თუ კი ოდნავი ღელვა არის, ან რაიმე ტალღები არის, ან რაიმე ასე ვთქვათ, სახიფათო გარემო შეიძლება რომ იყოს შექმნილი, უარსებობდნენ ადამიანს ზღვაში ჩაყვანაში. ადაპტირებულ პლიაჟს აქვს საკუთარი დრო, როდის იხსნება და როდის იკეტება. დილის 10 საათზე იწყება მუშაობა, 10-დან პირველ საათამდე მუშაობენ. შემდეგ პირველიდან 2-მდე არის დასვენება და 2 საათიდან 6-ის ნახევრამდე არის მხოლოდ შესაძლებელი რომ წყალში შევიდეს ადამიანი. ჩასვლა ადაპტირებულ პლაჟზე აქ აბრაც არის გაკეთებული, ანუ ტივტივის მოხმარების წესები არის განმარტებული. ესეთი ორი ლოკაცია არის, ერთი არის აქ, რესტორანი ძველი ახალი გემია ეს ლოკაცია და ერთი არის გრიბოედოვის ქუჩის თავში ლოკაცია. შეიძლება ითქვას არასწორად შერჩეული, იმიტომ რომ ამ მონაკვეთებში ხშირად არის ღელვა და ხშირად არის მაღალი ტალღები. თუმცა აქედან დაახლოებით ალბათ 150-200 მეტრში ალიდან ინდოს ქანდაკებასთან არის სანაპირო. ბათუმელები პიშევიკებს ეძახიან და იმ სანაპიროზე უკვე ვთქვათ საერთოდ რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია გვაქვს. აქ ახლა ცოტა უკეთესად თუ გამოჩნდება კადრში, ფაქტობრივად როგორც ვთქვი, ტალღებიც არ არის, აი დატვირთული არის სანაპირო თავიდან ბოლომდე. წყნარი გარემო, შვიდი სიტუაცია არის. ინკლუზიური ტურიზმი არის ერთ-ერთი ყველაზე მზარდი დარგი ტურიზმის ინდუსტრიაში, რომელსაც დიდი წვლილი აქვს ტურიზმიდან შემოსავლების მიღებაში. ძალიან მარტივი სტატისტიკა რომ ვთქვათ, ევროკავშირის წევრ ქვეყნებში 2014 წლის სტატისტიკა არის, რომ ინკლუზიურმა ტურიზმმა 398 მილიარდი ევროს შემოსავალი მოუტანა ევროკავშირის წევრ ქვეყნებს და 8,700,000 ადამიანი დასაქმდა მხოლოდ ინკლუზიურ ტურიზმში.